თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ჩეპესე ბურჯს ჯარიმის სახით 8,64,640 ლარის გადახდა დაეკისრა. 45 ავტომობილი კოალიცია ქართული ოცნების პარტიებს სამი აქციის განმავლობაში სამი დღით ყავდათ დაქირავებული. კონტროლის პალატამ მანქანების საერთო ღირებულება 864,000 ლარი იანგარიშა და მომსახურების საფასურად ჩათვალა. სასამართლო კი კონტროლის პალატის მონაცემებს დაეხმო. საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში ჩეპესე ბურჯის მეორე საკითხიც განიხილება. სასამართლო კომპანიის მიერ კოალიცია ქართული ოცნების ოფისების რემონტზე გაწეულ ფასებთან დაკავშირებით მსჯელობს. კონტროლის პალატა ამჯერად კომპანიის 4,700,000 ლარის დაჯარიმებას ითხოვს. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ საქალაქო სასამართლოს და ბოლო ინფორმაციით განცა პაპავაძე. აუდიტის სამსახურის მიერ შეპესე ბურჯის მისამართი წაყენებულ ბრალს, რომლის მიხედვითაც კომპანია ქართული ოცნების ოფისებს არემონტებდა, თუმცა ოფიციალურ დოკუმენტებში უკვე მიზერულ თანხებს მიუთითებდა. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, დღეს სასამართლოზე ისინი წარადგენენ ყველანაირ დოკუმენტს, სადაც უკვე რეალურად იქნება მითითებული ის თანხები, რაც პარტიული ოფისების რემონტისთვის გაიწია. სასამართლო აპირებს შეფასა ბურჯის უკვე 4,700,000 ლარით დაჯარიმებას, იმის გამო, რომ ვითომ ბურჯმა შეასრულა გარკვეული სახის სარემონტო სამუშაოები და შესაბამისად აღნიშნული სახელმწიფო საუდიტის სამსახურმა ჩათვალა უკანონო შემოწირულობად. ჩვენ ბუნებრივი არ ვეთანხმები, ჩვენი პოზიციები გვაქვს, მაგრამ წინას არ ვიცი, რომ სასამართლო არც საერთ არგუმენტს არ გაითვალისწინებს. დღეს საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის სარჩელი ელიტა ბურჯის დაჯარიმებასთან დაკავშირებით დააკმაყოფილა და კომპანია 8,64,620 ლარით დააჯარიმა. როგორც კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, მათ სასამართლო პროცესზე წარადგინეს მტკიცებულებები, კერძოდ ხელშეკრულებები და ანგარიშწორებები, რომლებიც გაფორმებული ჰქონდათ პოლიტიკურ პარტიებთან ავტოსატრანსპორტო მომსახურების გაწევისთვის, თუმცა მოსამართლემ გადაწყვეტილების მიღებისას ეს მტკიცებულებები არ გაითვალისწინა. არა სამუშაო საათებში ჩვენ შევიტყვეთ უკვე, რომ ჩვენი კომპანიის დაჯარიმება ხდებოდა დაახლოებით 8 მილიონზე 9 მილიონ ლარამდე იყო. დაახლოებით 1 საათნახევრის ინტერვალში კიდევ მეორე პაკეტი მივიღეთ იგივე უწყებისგან, რომლის მიხედვითაც დაახლოებით 4 მილიონ ლარამდე კიდევ მეორე ჯარიმა გამოუწერეს ჩვენ კომპანიას. და მანამდე ჩვენ შემთხვევით შევიტყვეთ, რომ ბანკში ჩვენი ანგარიში უკვე დაყადაღებული იყო. კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პირველი ინსტანციის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას უკვე სააპელაციო სასამართლოში გაასაჩურებენ, ასევე საქმეში ჩართავენ საერთაშორისო და მედია ორგანიზაციებს. პირდაპირ ეთერში საქალაქო სასამართლოდან განცა პაპავაძე საუბრობდა.